გამარჯობა, BMG TV-ზე წერტილის დროა. Მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. Ვიდრე პრემიერ-მინისტრი ჯანდაცვის სამინისტროსთვის ახალ ხელმძღვანელს შეარჩევს, ყოფილი მინისტრის საქმიანობას გავაანალიზებთ დღეს წერტილში. Რა დაგვიტოვა ზურაბ აზარაშვილმა, რა გაკეთდა მისი მინისტრობის დროს სწორად და რა არასწორად, ან რა ვერ გაკეთდა. Სხვადასხვაშორის, როდესაც გასული კვირის ბოლოს BMG-მ მისი საქმიანობის შეფასება მთხოვა ჯანდაცვის სპეციალისტებს, თითქმის ყველა ამბობდა, რომ ზურაბ აზარაშვილს, როგორც ჯანდაცვის მინისტრს, კარგი იდეები ჰქონდა, მაგრამ ვერცერთი რეფორმა ვერ განახორციელა ისე, როგორც საჭირო იყო. კლინიკების DRG დაფინანსების მოდელი და მედიკამენტებზე რეფერენტული ფასის განსაზღვრა. ის ორი რეფორმა, რომელსაც ჯანდაცვის ექსპერტები ზურაბ აზარაშვილის მინისტრობის შეფასებისას ასახელებენ, თუმცა იქვე აღნიშნავენ, რომ რეფორმების ოპტიმალურ შედეგებამდე ჯერ ძალიან შორს ვართ. თავად ზურაბ აზარაშვილმაც გადაწყვიტა ჩაებარებინა საზოგადოებისთვის ანგარიში, ოღონდ მისი წინამორბედის ეკატერინე ტიკარაძისგან განსხვავებით, რომელმაც თანამდებობიდან გათავისუფლების შემდეგ სხვადასხვა თემატური ანგარიშის პრეზენტაცია გამართა, რომელსაც ძირითადად მაშინ სამედიცინო საზოგადოება და მედია ესწრებოდა და ნაკლებად პარლამენტარები ან მთავრობის წევრები, ზურაბ აზარაშვილმა ანგარიშისთვის Facebook პლატფორმა გამოიყენა და 1220 სიტყვით მოგყვა, რა გააკეთა ორი წლის განმავლობაში თავის გუნდთან ერთად. ყოფილი მინისტრის სრული განცხადება შეგიძლიათ წაიკითხოთ BMG-ზე, სადაც საუბარია DRG მოდელის დანერგვაზეც, რომლის შედეგად, როგორც ზურაბ აზარაშვილი წერს, მოქალაქის მხრიდან თანაგადახდა ისტორიულ 10%-იან მინიმუმზე და მოსახლეობამ 160 მილიონი ლარი უკვე დაზოგაო მკაცრი სახელმწიფო კონტროლის პირობებში და ბიუჯეტში მიტაცებული მილიონობით ლარი დაბრუნდა უკანო. ეს ყოფილი მინისტრის სიტყვებია. ზურაბ აზარაშვილის Facebook ანგარიში მოხვდა რეფერენტული ფასების დანერგვაც და თურქეთის ბაზრის გახსნას, რომელთაც ამაყობს და წერს, რომ რეფერენტული ფასების დაწესებით და ონკოლოგიური მედიკამენტების უშუალო მწარმოებლებიდან შესყიდვით წლიურად 400 მილიონი ლარი იზოგებაო. სამინისტროში საქმიანობის ორწლიან პერიოდში ყოველი დღე იყო სტრესით, ზეწოლითა და პროტესტით სავსე. ჩვენი ყველა გადაწყვეტილება კი პრინციპული, გაბედული და რისკიანი. ის ხომ სისტემაში წლობით ფეს გადგმულ უმსგავსობას პირდაპირ თუ ირბად ეხებოდა, თუმცა გუნდის ერთიანი სულისკვეთებით, საქმის კეთების მაღალი სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობით და ირაკლი ღარიბაშვილის ძლიერი პოლიტიკური მხარდაჭერით განმახორციელეთ რეფორმები, რომლებზე საუბარიც კი ბევრს წარმოუდგენელი ეჩვენებოდა, წერს ზურაბ აზარაშვილი სოციალურ ქსელში. ყოფილი მინისტრის ვრცელ წერილში მოხვდა რესპუბლიკური საავადმყოფოს თემაც, რომელსაც ახალი პრემიერის განცხადებებით, თუ ვიმსჯელებთ, შეეწირა მინისტრის თანამდებობა. ზურაბ აზარაშვილი ამ საკითხზე ბევრს არაფერს წერს თავის წერილში, გარდა იმისა, რომ დარწმუნებულია იმ სამოქმედო გეგმის სისწორეში, რომელიც ჰქონდა. ზურაბ აზარაშვილი Facebook-ის პლატფორმით ჩაბარებულ ანგარიშში შეცდომებს ან ხარვეზებზე ფაქტობრივად არ საუბრობს, მათ შორის სამედიცინო სექტორთან მეტი კომუნიკაციის საჭიროებაზე, რასაც დარგი სულ ითხოვდა მისგან და არა მხოლოდ მისგან. ყოველთვის ფიქრობდი, რამდენი ძალა, რამდენი სიმართლე იყო ასეთი ჩვენი გადაწყვეტილებების უკან, როცა ძლავრი დაჯგუფებების ბიზნეს ინტერესების მიუხედავად ორი წლის მანძილზე ვინარჩუნებდი პოსტს, დღეს კი ღირსეულად ამაყმა დავტოვე დროებითი თანამდებობა, წერს ყოფილი მინისტრი. ერთადერთი სინანული, რაც მის ვრცელ ეპისტოლეში ამოვიკითხე, ისაა, რომ ნაკლებ დროს უთმობდა პიარს და ამაზე როგორც ჩანს გული წყდება. ჩემს ორწლიან ძალისხმევაში შედეგებს 90% და პიარულ აქტივობებს 10% ეთმობოდა, რაც დღევანდელი გადმოსახედიდან ვრწმუნდები, რომ ალბათ შესაძლებელი პროპორციაა. ჩვენი ყველა გადაწყვეტილება ხომ ქვეყნისთვის გრძელვადიანი შედეგის მისაღებად იყო გათვლილი და არა ერთდღიან პიარ აქტივობაზე, წერია წერილში, სადაც ზურაბ აზარაშვილი ახალ მინისტრს წარმატებებს უსურვებს, თავად კი რიგით ჯარისკაცად რჩება. რამდენად სრულყოფილია ზურაბ აზარაშვილის Facebook ანგარიში, როგორი უნდა იყოს ჯანდაცვის მომავალი მინისტრი, რეფორმები, რომელსაც უნდა ფოკუსირდეს და შეცდომები, რომელიც არ უნდა დაუშვას. ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი სანდრო ურუშაძეა წერტილის დღევანდელი სტუმარი, ის უკვე სტუდიაშია. საღამოფშვების ბატონო სანდრო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ზოგადი შეფასება მინდა გთხოვოთ ზურაბ აზარაშვილის საქმიანობის, მისი აზრით, რომელიც მან ასე ვთქვათ ეპისტოლეს სახით გავრცელა Facebook-ში. რამ მოგჭრათ ყური ყველაზე მეტად თქვენ და რამდენად შეიძლება ეწოდოს ზოგადად ამას ანგარიში? ასეთი პრაქტიკაც არ გვაქვს ფაქტობრივად ქვეყანაში, რომ მინისტრები მიდიან და მე რაღაცნაირად ანგარიში ვალდებულად თვლიდნენ, რა გააკეთეს ან რა ვერ გააკეთეს. ალბათ პირველი, რასაც ვისურვებდი, როდესაც მინისტრი მიდის,
და ნუ ამ შემთხვევაში მაქვს საუბარი შრომის ჯანდაცვის და სოციალური დაცვის მინისტრთან, გვავიწყდება რომ ეს არ იყო მხოლოდ ჯანდაცვის მინისტრი, საკმაოდ რთული სფეროება რა, მათ შორის დევნილები და მათ შორის ბავშვთა სერვისები, დიდი სამინისტროა, დიდი პორტფელით. Da, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, მადლობა უნდა გადაუხადოთ მას საქმიანობისთვის. Შეიძლება შეფასება სხვადასხვანაირი იყოს, მაგრამ ჩვენ მივეჩვიეთ ყოფილ ჩინოვნიკებზე, მხოლოდ უარყოფით კონტექსტში საუბარს. დარწმუნებული ვარ, რომ მან ბევრი მოინდომა, რაღაც გამოვიდა, რაღაც არ გამოვიდა, მაგრამ სახელმწიფო მოხელეობა არ უნდა იყოს რაღაცა ბედის წერა ადამიანისთვის და უბედური შემთხვევა, ხო? Მან როგორც მოსვლა, ისე წასვლა. Da, unde mi-e veciuit, roci, sacartul oștir de bați, lieri, sahanci po sam sahurebi, da, Adamias, mačori, sarmate, bula Adamias, da, conde surli, ragața periodi, tu, da, sahanci po sam sahur și copnis. Dar opina surat, nu mi-ar guri smo psala sa corupciu interese. Begul scop zogadat, ho, Adamian, romelic, stanahmarom, helpasit, tuat, da, sakmot magali helpasebia, mesmismara, mainz, gargoli periodi, sahanci po sam sahur și gata, rosho. Una șevzlot, una șevzlot, una șevzlot, ma twist, ma dlobis gadacht. Harat ce hebat, tu tot șepa seba, scho? Alba tu prost, ore ich neba, tu tot sectorist gomare oba șeva paso. Ti mi toro, bevri reforme vitar deba, dar reforme bis gatareba, garda reformis gegmisa, axkide gan horciele bis logica. Rodis vitzhept, rogor van horciele eft, tak oda zemlișnelova, nikide mesame componente, da sad smehșira studente tam sa ubrobhome, rogor wapa sept tam slide bis. Imitor, argia tu sudia cvileba, nimic gamu arpasteba, iz dainerga tu ar dainerga, apaseptim, imic gamu ragavljena mu ahtina man, Adamiane bi ce-am telo baze, mat pinasur dat sulo baze, mum sahure bi scharis, ha? Ai tu na cavi hot, diargis, esit da pinasele, hot, diargis metod, razet sa sa sa, diargis arari sahali, ce naravart novatore, bi peori koga na ihenem, si ihenem schoada schoana irat, maciori sarsebo, șereuli forme bi da pinasele, sa diargis dat cuat. Globaluri bugete, მსგავს ert Anțulileba, romelic, energie, va sacartul și ho, titeul anțulilebis, gegma sunt acum de stau și pasă bis indicatori. Ai magalitat, ho, ce bidan gadahte bi avem, ho. Cvenz guinda vițode, tragaulena sahten, se sulebe, bi magrama, i bolo, tu ar stebi, șuidi tu roața elia, ce am dat și samist, o sacartul ăsta, roba, eronul angarii, ce s-a aracuehne. Te hori, ce s-a șuidmetit, lida. Național eronul angarii, ce s-a gandat și sector și guazde, sașuleba, și va pasot, macioriș, ce bidan gadahte bis macioneble. Is monatseme, birasa, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აქვეყნებს ბოლო ანგარიშში. Ამ ანგარიშის მიხედვით, ჯანდაცვის სექტორი ჩვენთან დიდწილად ისევ ჯიბიდან ფინანსდება. Ანუ ნახევარზე მეც ისევ მოქალაქეები იხდიან. Კი, გაყოფილი ეხლა წინასწარ გადახდები, მაგალითად დაზღვევის შეძენის დროს გადახდა და ჯიბიდან გადახდები უკვე ქვია იმას, რასაც სერვისის მიღების შემდეგ ვაფინანსებთ, მაგრამ ეს არც ვლის სურათს. Ჩვენ ძირითადად დამფინანსებელი ამ სექტორის ისევ ჩვენი ოჯახები და ჩვენი მოქალაქეები არიან. Და გარდა ამისა, ერთიც მინდა დავამატო. Კი, თანაგადახდა შემცირდა და უღოთ უნდა დავაზუსტოთ ჰოსპიტალურ სექტორში, ხო? Და ვიამაყოთ თუ არა იმითი, რომ დიდი თანხა სწორედ და მთავარი მომხმარებელი ამ თანხის ჰოსპიტალური სექტორი გახდა და არა პირველადი ჯანდაცვა, არა პრევენციული მედიცინა. Ara medicamentebis harjebis da finanseba, ეს სხვა საკითხია. Ai მაგალითად იგივე ანგარიში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ცხადად არის აღნიშნული საქართველოს მაგალითი, როგორც გაუაზრებელი რეფორმის მაგალითი, როდესაც ჩვენ საყოველთაო ჯანდაცვით გავზარდეთ მოხმარება, გავზარდეთ მათ შორის ხელმისაწვდომობა ჰოსპიტალურ სექტორზე და მათ შორის თქვა პირველად ჯანდაცვაზე, მაგრამ დაუფინანსებლობა მედიკამენტების ხარჯები გამოიწვია იმან, რომ ჩვენი პროცენტი იმ ოჯახებისა, ვისაც კატასტროფული ხარჯები ჰქონდა ჯანდაცვის სფეროში და ჯანდაცვის საჭიროებისათვის, გაიზარდა
Da, amitomas gahta saciro, store, damate beti horizebe, mistușo, medicamente, smeti, uradreva mi vaccinota, mis harge. O la reforma se detalura de droar, gahopa fizicura drum, visau brodatana, minda, mumaval, ministru sa zgarco, ulir ceva recomandacije, bimitset, inamorbe de bizgamot, stile bizgatuale, sinebitat, magram, ikam de. Igi o referent uli pase, bice ca jandar și specialist, am spus că și tu ai să-ți colozi metod, mai stiergi modeli, da, referent uli pase, bice daner gua, gvaxen de bodă, da, e o scoate me, bice. Sair tu jamși, ai am reforme, bice ce ai zleba, e tu coastro arci se carga din o gaz rebuli, antu ișe de gebi vermi, viret, da, pe urișe stole, bebe guice, ustai, igi o tu când așa ne tiergi modelul de sector, după ei trăiesc diferențiile bumit gomas de așa și unde așa ve sectorul își recomandăția rom arșeitul ba politicii zgam să zvoli de tân mare buli rebeli întulele imat șoriz tiergi tari pe bici os janda tui să ministru ai vela reforma serta tu dava jupeb tai romeli orat sub met naclebat gaz rebulat midis dar romeli ubralo chikara imit omrom ragat snairad bolorăm de nimet elixoi si xorom otsne bism tavroba șeit sada ai am gătse uli cheltuie bise răgat snaira de își se ucărcășim octevas da acra titcos pacienti da guavit da cheltuie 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 anu, is procenti, romli procenti, izrdeba, jandacvis harjebi, ara marto sabiudžeto, marto sabiudžeto harjebs nu uvolet. Una, vnahot, is harji, romeli, čveni mokalakevi, tavet jebi dan ihtia. Da, ertiana če vapasot, es harji, da, es tuirti pinasuri, rac guaps, ho? Da, mere, unda meore, na gamotkot, čveni hedua, ho? Rogor še izleba, movahtinot, ro es harji, mi martuli, ho, sara imis, tu isrom, ukve, tkvat, ar ima da mi-a nepsum curnalo, tromlebic, ukoet sam cu haro davat, ne dahșirat curnalo, ba ukoet gvijanija. Ame, drugor še mu atrijalo test vektori, prevenciju ili medicini sken, drugor še mu atrijalo test vektori, mistu isro nadre, stadija ze moh test diagnostireba, drugor še mu atrijalo tikitro, džamtelic horebic cesi, uprom nišnelovani ikos, vidire tkoat iso račelova meti dava harđo tukoj mere avat kopa da mi jas. Ano, čuenim tavari amocana rari, dam tavari idija rari, am sektorici ima ze onda ikos, da ubrunde tavar kitva, sko? Tavari kitva isu na ikos, da im tkavno vijama kot, ramde od plus harđavt. Cam lebze, ramde od plus harđavt, kamok lebze, ramde od plus harđavt, onkologija ze, ho? E, za ucilebelja da sađeruat shadije. Mara, ima ze ona visa ubrot, როგორ გავაუმჯობესოთ ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობა? როგორ დავიცვათ ადამიანები იმისთვის, რომ დაავადნენ, მათ შორის ონკოლოგიური დაავადებით? როგორ მოვახცინოთ ამ დაავადებების პრევენცია? როგორ მოვახცინოთ თუ უკვე დაავადდა ადრეულ ეტაპზე მათი აღმოჩენა? Და ამით მინდა გითხრათ, არა მარტო ჯანმრთელობის მდგომარეობა და ხარისხი ცხოვრების უმჯობესობა, მაგრამ მნიშვნელოვნად იზოგება ხარჯებიც. Იმიტომ რომ არაფერი არ არის იმაზე, რომ ხარჯთ ეფექტური, ვიდრე პრევენციაზე. Videre adreul diagnosticat, da, videre să mergi nu gana trebuie bazată harjuri harjebi. Esare ce ni azi, rad cada guarces. Batxorom, irvela de jandat suisse reforma, unda i osum tavresio, mama o să videre cada vat, kide verti rad meniș na zura bazara șulis. Vrțelăț, erils și principiul arts ca să curi, om, tu gavi tu alistem te mutier, tu bas rad să arse bob da zoga da jandat sui sa ministru sa da parma business, an jandat sui sa ministru sa da clinic, eps șoris, man, ramden germe axenam, țeril și businessi, da. Jandat sui businessi, jandat sui sectori, da, arts, ert, hel, se tocă, da, debit context. Și zirita, da, digo, sul negativuri, maciori, se este praze, bitrom, slavri, da, gupe, bebis, business, interese, bis mi uhedavad, me uric, eli, vinar, ciune, diam, posta, se șemdec. Ai ras, am bops, zoga, da, mzgav, sigan, schade, bebi, ugo, opili, jandat sui ministri, mhridan, da, aseve, tkveni azrit, kues misrom, jandacu sektori, aris biznesi. Standard uli ara magram biznesi, ai rasahis urtier toba, unda i hosta sad gadis, zhuari, ai gonivrul komunikacias, shoris, jandacu sa ministro, sad sa medicino, sa zukadoiba, shoris, imi tomrom, marto azara shulis problema ari, sektor tan komunikacia, ti karadzi zrosat guaxos, ce nara erti sa protesto gamoslopi, da ganz hadebebi. Cam mișnovani, kitho da suit? Imitor, o să heba, Italian, pevr problema, tu am zis, ori pasul chiar gavecit. Samco Harot, tres, heba, tres, da, ucveram de nimic, ele, heba, kerdo sectoris, gargoțul, da, da, nașa uleva, demonizireba,
magram mi-a quadras gavaxsenom covidis periodi. Rodesat chven tas ukravdit im ekimebs im datsebulebebs, romelits atasobit adamiani ixsnes martla gadaarchines istotsklemati da eseni kerdo sektoris zarumadgenlebi iqmen. Ese iqonen is adamianebi, vins kerdo samatqopoebshi mushaobden, ar gamodiodnen intensiuri terapiis da vtkvat palatebidan patsientebs gverdzene ektnebi ekimebi da amis mere chven samartianat vamaqobdit, ro tu vigatses gadaarchena shevzelit, soret es sektoris gmirobis tolpasi iqo, kho? Echla rato gahten eseni damnashaveebi, rato gahten eseni umzgavsoebi, am rato gahten eseni. Imitoro, chemi tsarmodgenit qvelaze advili aris damnashavis povna. Da qvelaze advilia ro titi gaishviro ikitken, kerzo sektorisken, romelis dges aris chveni sektoris choulebrivi natsili, romelis iseve sakmianobs qoveldghiurat, iseve sakmianobs da ebzvis ki, ari problemebi da sakhvetsepo sektorshi tsari minda gitkhat problemebi. Rom gîtrat, roșie vădarot, erzo samat opo. Zogadat, zogadat, dar este omisă informație, să bolod vin igeps, pacient. Am îți citit roșie săcme. Ai magalitat, iho este ti, ai concretul magalit spugi cu evit, ho. Eha, gadat spuita, gândat samistrom, opili ministri sinciate evitrom, țină colebi, țină mi-mirva colebi, oncologiuri pacient este, holot sahen spodat se vor evși da apinasos, ho. Nu ești și așa, tragața, șeileba, asta, mi-o tamaze, ho. Magram, ți-ar mai gine, te-ar să am deni sahen spodat se vor evși, ți-ar mai colebi, slul pasovna, ceatareba, șeule. Dar ți-ar mai boliva și iar ce vent, cu atât, filtrul este eronul cent, ho, romelic, huda doze de barobs, ho. Anki, ideea am deni, ar uci respublicul, să am tocmai mohteba tu, ara, imedie mohteba am sieș, ho. Magram esho geografiulat gauareseps. Esho mnishnelovan problemas sheushlis khels konkurentsias, kho mnishnelovat sheuqobs khels patsientis kmaqopilebas da bevri patsienti, romelits maints igebs amqlebs da valdeule moutses GB-dan gadaxta amqlebebis, mashin rotsa shesazdebeli iqo adre vkvat am programis kharzze upro khelmisastomi gaguekhvat da matvis esqlebebi, kho? Kha, chemi tsarmodgenit, chven gvaq ori gza, an vaghiarot ro kerdo sektori arsebobs da vitanamshelot mastan ან გამოუცხადოთ მას ომი და დავიწყოთ პარალელური ჯანდაცვის სისტემის მშენებლობა. მეორე გზა მინდა გითხრათ იმის გამო, რომ ჩვენი ბიუჯეტი არც კაპიტალური ხარჯების დასაფინანსებლად, არც იმისთვის, რომ ან საჭიროებაც არ არსებს, რომ პარალელური სისტემები და პარალელური სამკოფები ავაშენოთ, არ არის. ამიტომაც დღეს მინდა დაგარწმუნოთ ჯანდაცვის სამინისტროს, თავისი ადამიანები, ვინც იქ მუშაობენ თავისი კვალიფიკაციით, სოდრით, გამოზე სრული შესაძლებლობა აქვს, რომ ისევე იმართებოდეს კერძო სექტორი, როგორც სახელმწიფო ერთნაირი რეგულაციები ცოდნენ პაციენტის სასარგებლო რეგულაციები. თავიდან ავიცილოთ ის, რაც არ მოგწონს, რასაც ზედმეტი კომერციალიზაცია და თქვათ, რასაც ქვია მოგებაზე, როდესაც ორიენტირებულია პაციენტის ინტერესები ავიწყდება ადამიანს, მაგრამ ერთანაბარ პირობებში ჩავაყენოთ. ხარისხის კონტროლის თვალსაზრისით, ფინანსური დასრულების თვალსაზრისით, იმ რეგულაციების თვალსაზრისით, რომელიც ღმერთმა იცის, რატო იქნება დღეს და ყოველ კვირა რო ახალი რეგულაციები შემოდის და ძიმე ტვირთად აწევს სხვათაშორის ეს სავანტყოფოებს. ამიტომაც ბევრი პრობლემაზე უნდა გაეცეთ პასუხი, რომ თავარია, ჩვენ უნდა თვალი გაუსწოროთ იმას, რომ კერძო სექტორი არის ჩვენი სისტემის შემადგენელი ნაწილი, გაუბედოთ და მოვახერხოთ მასთან პარტნიორობა, თანამშრომლობა და მოვახერხოთ, რომ ეს რეგულაციები ერთნაირად გავრცელდეს როგორც სახელმწიფოზე, კერძო სექტორზე, პაციენტის სასარგებლოდ. და რეგულაციები არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა მტრად გამოაცხადო კლინიკა თუ ფარმაცევტული კომპანია, ხო? მე პაციენტები უფრო დაბნეულები ვრჩებით, ვიდრე თქვათ რამეს ვიგებთ. ცოტა დრო გრჩება და მაინც მინდა კითხოთ მიზეზი თითქოს ოფიციალური და რაც პრემიერმა ახსენა, რომ გეგმაში არ მქონდა ჯანდაცვის მინისტრის მოხსნა, მაგრამ დავინახე ხარვეზები და მაგალითად მოიყვანა რესპუბლიკური საავადმყოფო, გამოდის რომ ამ ასე თქვა ცუდ კომუნიკაციას, აი ამ პროცესს შეეწირა ზურა ბაზარაშვილის თანამდებობა. ფიქრობთ, რომ ეს ასე იყო ნამდვილად თუ ეს მაინც რაღაცა მიზეზი იყო და რა კითხვები გაქვთ ძალიან მოკლედ იმ მოდელთან თუ კონცეფციასთან დაკავშირებით, რაც საბოლოოდ ირაკლი კობახიძის მხრიდან გაჟღერდა და რაზეც ასე ვთქვათ, რითაც კეთილგანწყობაც მოიპოვა რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმების, რომ სამი წელი იმუშავებენ, გარკულ თანხასაც დახარჯავენ ამაში და სხვა საკითხი, რამდენად ეფექტიანია თუ ვანგრევთ სამ წელიწადში ამ ფულის ხარჯვა და ამავე ზოში უკან აშენდება ახალი კლინიკა. მე ვიცი, რომ ეს მთავრობის დადგენილება გაუქმდა, რომელიც ითვალისწინებდა შენობის დანგრევას, ხო? მაგრამ მე არ მგონია, რომ ვინმეს დანახი აქვს ახალი დადგენილება, რომელიც აი ამ შეთანხმებას განსაზღვრავს, ხო, როგორი უნდა იყოს შემდეგში
სამყოფოს მომავალი. ის თვითონ რომ ერთი ადამიანზეა დამოკიდებული, დაინგრევა თუ არ დაინგრევა სამყოფო, რა არა გვაქვს ხედვა. Რომელიც არ იქნება ადამიანზე დამოკიდებული და მისას თქვა პირად ხედვაზე, ხო? არამედ სექტორის საჭიროებებს გაითვალისწინებს და თუნდაც მიიღებს გადაწყვეტილებას სამედიცინო პერსონალის ჩართულობით, ექიმების, ექთნების, მენეჯერების ჩართულობით და კიდევ ერთი ის ჩემი აზრით მახინჯი მოდელი ამ სახელმწიფო დაწესებულებების მართვის. Როდესაც ხუთი დირექტორი ყავს თვითონ სამყოფოს დირექტორს, რა. Ar vamate proces cu Suizahi. Mati directoria holdingis directorii, Čandasvieši Magalčinosanic, mati directoria Pinasta Samistros, mati directoria Economikis Samistros. Anu, Sabolo Džamši, tu gândaro Ganvitardes, ho? Čueni sektori, mi tu metes Sahemci posamat opoebi, ho? Martu isi modeli u naše varči, otrudesat. Ik directors, Gamas Muadgiles, Pasuhis Gebel Pirevs, ehnemat Aramarto Pasuhis Gebel Vodobal, Aramat Upalebebi. Roșia tachmon gegma, tarmo adgirom gegma, roes gegma mere i-o scanhil vișe de giho, ai tu când e haxen, e sau barciro, rasurceto, ho, al pirul ima surceto, ho, șeile varo, sanam, da, gadați cu etile vas mire, benda, sanam, helmoțeril document, da, ho, ho, manam de gahte schom, es documenti, tanam șom lobis, șce lobis, tundați ima damiane bis chartul lobit, visa cele vas, sați în aude guazri condes, Rato Guezis Reba, Sacinau de Guazir, omul ce este Dagueh Marebaro, Kava Umdjo Besot, Igi Veis, regulație, Veis, documente, Veis, Hedwe, Veis, Gegme, Veis, Hoćueni, Sarto Kuehana, Ho? Am Sarto Kuehana, Šiekime, Veis, Ektne, Veis, Ministre, Veis, Hopile, Veis, Momovali, Certat Horov, Ho? Da, Sabolo Džamši, Hoela se interesează, Šiero, Gamar Turida, Harishiani, Džadacu, Sistema Kondes, Ho? E starul se vede gasat, ale sine. Mi se zese, Ho? Am it obgaușest. Verget, uite, ce mi-a zis politicul Gadac, Hotele, Ba, adres Kuiro, Sarce, Uno Perioci. Ce mi-a zis, unda tada mea, romelic, meti popular, obiti sargebleb, se chimepsi, batom azuram, raca una, patrius ce m-a cam uhat-o, mi-a tabat veri, hois ministri, romelic, sargebleb, dat cu at, sa medicino, personali, sa n-am dar și vom șau, specialiste, bi, sa n-am patrius ce mi-a tant cu at, autoritate. Am și un sac menu, bă, rogur, șeizi, le pășeau, pas, ședegăbit o reformă, bi, so. Ese ahsenet, magram, ai isritat, sa se tcuat, stilob, da, e sau brat, Da, hazigai, sotavist, el și mi s-a cumenut. Bazi, o să mega, BDI, s-a zis, da, ti-ți nici nebis da țara. Da, nici nebis da țara, în șau tetrit, în șau atan tetra ce pasă pe magram. Kide vertel, mi da, da, am trăit, ti-ți da, uite, e, una madloba gada uhadot, ma s-a cumenut, tu ești un condes, e cultura, da, v-am cu idrot, roțasul Adamien, madloba uhadot, ca să-l s-a cumenut, tu ești, ta meoreț, roța va pasă, tu ești s-a cumenut, da, condes, rismi hedui tu va pasă. Ai roța arguax, ar ce pasă bis sistem, arguax, ar ce documente. Ara, marca e romul angareșebi, ara, ho. Tundați debis mieri sa cbiero, tundați gheo Republicul Risavant, ho, ho. Tu goți o tine, baro, samțe el taci un așin de smart la, ho. Dar dacă muște, baro, șvidice elic zel de bam, șene bol banț, hrațe elic, ho. Goac este ti magali te begina ruhși, da gina scoagan, ho. Ceau tu litro, vermu aher, ho, drogul la tamiz gagateba. Mara, nu scoașem tu așa, rogonul nașie apasă, tabaro, desați. Arts monacem e bigaut, arce pase bis sistema gaut. Da, mașin gamodis rău, una pironul simpatie, antipatie, zei sau brot. Ama sunda... Ahal ministr strasur ce udit, zalian cot adrog ceba, da, asa vezi zhebi mesmo, da, da, xira dar echol mersi ce andat cis ministris danișnu ase heba, sakme auțile bla de kimi udai gos tu arunda i gos. Ras fikros, amas axi nișnă rău. Irueli, kide vertel mida, xe notro, ეს არ არის ჯანდაცვის მხოლოდ სამინისტრო. Ეს არის შრომის, ჯანდაცვის, სოციალურ და იძულებით გადაადგილებულ პირთა. Ამიტომაც მინდა გითხრათ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს ამ სფეროში გამოცდილების და ცოდნა ჰქონდეს. Ამ სფეროში მუშაობის საქმიანობის, სოციალურ სფეროს ვეხებით, სერიოზულ ტკივნეულ თემას ვეხებით ამ სფეროში, ხო? Da, ამ ადამიანს ჰქონდეს საკუთარი ხედვა. Ანუ შევაფასოთ არა გვარი და სახელი და ვის ოჯახში გაიზარდა. Არამედ უნდა ვიცოდეთ რა ხედვა აქვს, როგორ აფასებს ის არსებულ შეცდომებს. Da, მეორე ამ ადამიანს ერთ მარტივ რაღაცას ურჩევ, ხო? Რომელიც ადვილის შესასრულებელია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ბევრ სასიკეთოს მოიტანს ჩვენი სექტორსთან. Პირველი, კარგი იქნება თუ სამინისტრო მიეჩვევა მიღებულ წერილებზე პასუხის დროზე გაცემას. Მიეჩვევა, რომ რეგულაციები, ხო, იყოს არა იმისთვის, რომ ვიღაცა დასაჯონ და დააჯარიმონ, არამედ იმუშაონ და ითანამშრომლონ სამინისტრო დაწესებულებაში, რომ გამოსწორდეს რაღაცა. Ეს შეიძლება იყოს სწორი
recomandăciebis micemit. Daudgnen gwerdze ჯანდაცვის სამინისტრო ჩვენ დაწესებულებებს რომ თუ რამე გამოსასწორებელია ცხადად და გასაგებად გითხან რა არის გასაკეთებელი. Და შიშით არ უნდა ელოდებოდეს ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენელი მარეგულირებელის შესვლას. Ეს არ უნდა იყოს სადამსჯელო ოპერაცია, ეს უნდა იყოს თანამშრომლობა, რომელიც ხარისხის გაუმჯობესება და პაციენტის უფლებების დახმარებას, პაციენტის უფლებების დაცვას უნდა ემსახურებს. Აი ეს არის ის, რაც ყველაზე მთავარია დღეს ჩვენთვის, უნდა ვისწავლოთ თანამშრომლობა, უნდა ვისწავლოთ ურთიერთპატივისცემა და უნდა ვისწავლოთ სექტორის განვითარება პაციენტის უფლებებზე პრაქტიკულად მიღებული გადაწყვეტილების მიღება ერთობლივად და არა თქვათ ბრძანებებით, არა დასჯით, ეს საჭიროა, ამას თავისი ადგილი აქვს, მაგრამ მარტო ჯარიმებით და მარტო ასე თქვათ რეპრესიული მეთოდებით, ხო, და მარტო იმით, რომ მე ყველაფერი ვიცი და შენ ვინ გეკითხება, ამიტომ არც ქვეყანა აშენდება და არ ჯანდაცვის სექტორი. მე ვიცი, უნდა დაესვას წერტილიო სექტორი ხშირად ამბობს ხოლმე. ძალიან ცოტა დრო გრჩება, ნახოთ, მიმდინარე კვირის ბოლომდე სავარაუდოდ ცნობილი გახდება, ვინ იქნება ახალი მინისტრი, ვინ შეცვლის ზურა ბაზარაშვილს. Რა გჭირდება ყველაზე მეტად განვითარებისთვის? Მარტო ჯანდაცვას არა, ზოგადად ქვეყანას ცოტა ისეთ ზოგადი კითხვა, მაგრამ ალბათ, ეხლა თუ ზოგადად მეკითხებით, ზოგადად გეტყვით, ხო? Ალბათ ჭირდება განათლება მეტი, ალბათ ჭირდება მეტი სიყვარული ამ ქვეყნის და ალბათ ჭირდება მეტი პატიოსნება. Როდესაც გვესმის, რომ კორუფცია ისევ თავი წამოყო, ხო? Როდესაც ხედავთ, რომ სახელმწიფო ხელები მდიდრდებიან, ხო? Ეს რასაკვირველია ჩემში პირადად, ხო? იწვევს დიდი მეტგაცრუებას. Იმიტომ რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი სახელმწიფო და ყველა სახელმწიფო ხელემ უნდა იცოდეს, რომ თუ ბიუჯეტის ფულით მდიდრდება, ის პარავს თავის შვილებს, თავის მეგობრებს, თავის ახლობლებს, პარავს ამ ქვეყანას მომავალს. ეს უნდა იყოს ნომერ პირველი ამოცანა. Და ჩემი წარმოდგენით, იმასაც გავიმეორებ, რომ პირველი ალბათ, ვინც ამ კორუფციას უნდა უარი თქვას და აბსოლუტურად არანაირი ეჭვი და რისკი არ უნდა იყოს, უნდა ჯანდაცვის სამინისტრო და სოციალური სფერო არის ის სფერო, სადაც ორჯერ უფრო მტკივნეულია, როდესაც გვესმის რაღაც კორუფციის ფაქტები, გამდიდრების ფაქტები და რაღაცა პირადი ინტერესებზე ორიენტირებული გადაწყვეტილების მიღება. Წერტილი რას უნდა დაესვას ბატონ სანდრო ამ ქვეყანაში? Რა უნდა დასრულდეს? ჩემი ბოლო კითხვა. Ალბათ, მე თუ მკითხავთ, პირველი რასაც ვისურვებდი ერთმანეთის ლანძღვაგინებას, ერთმანეთის ასე თქვათ დადანაშაულებას და თითის გაშვერას, რომ არა შენახარ მტერი, არა შენახარ აგენტი, არა შეიხარ მოღალატე, არა შეიხარ მოღალატე და უნდა ვისწავლოთ ერთთან თანამშრომლობა. Ანუ ოპოზიცია განსხვავებული აზრი არნიშნავს მტერს. Ეს არის საბჭოთა, ეს არის ტოტალიტარული, ეს არის კომუნისტური იდეოლოგია. Პირიქით, ჩვენ თუ ევროპისკენ მივდივართ და უნდა წავიდეთ და უნდა გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრი, ევროპული ოჯახის წევრობა პირველ რიგში ნიშნავს განსხვავებული აზრის პატივისცემას, განსხვავებული აზრის მოთმენას ზოგჯერ და იმ ხალხთანაც თანამშრომლობას, ვინც შეიძლება არც პიროვნულად ქსიამოვნებდეთ და არც მისი აზრი გეხატებოდეთ გულზე. Мара, ეს არის ჩვენი მომავალი, ერთად ცხოვრება, ერთად ამ ქვეყნის მშენებლობა და ერთად იმაზე ფიქრი, როგორ გავხადოთ, უნდა ჯანდაცვის სექტორი და ქვეყანა უკეთესი. Მადლობა თქვენი დროისთვის და საინტერესო აქცენტებისთვის. წერტილი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენს კითხვებს ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი სანდრო ურუშაძე პასუხობდა. Მე ხვალ მდგემშვიდობებით.